მე გუშინ ავიცერი შენ ქვეყანაში გავიდაფეთქება ამ აფეთქების ექო სიკვდილია. სიკვდილი, რომელიც ვიღაცებისთვის მხოლოდ Excel-ის ფაილში აკრეფილი რიცხვებია. გარდაცვლილთა ახლობლებისთვის და მეგობრებისთვის ტრაგედია. ერთადერთი ხსნა ვაქცინაა, რომელიც თავის დროზე ვერ შემოიტანა ხელისუფლებამ, მაგრამ ახლა რაღაც დოზები გვაქვს და იქნებ გეფიქრათ არცრაზე. ვებგვერდიც უკვე მეტნაკლებად გამართულია რეგისტრაციის გვერდს გულისხმობ. ყოველ შემთხვევაში ბოლო დღეებში შეფერხება არ ყოფილა. რაც შეეხება ბოლო ციფრებს COVID-ზე, გარდაცვლილია 38 ადამიანი. დღეს COVID ინფიცირებულია 4216. მდგომარეობა რომ საგანგაშოა, ამაზე ექიმები ღიად საუბრობენ. გავრცელდა ექიმთა საზოგადოების ღია მიმართვაც. მედიკოსთა გზავნილის ადრესატები არიან პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი, ჯანდაცვის მინისტრი ტიკარაძე, პანდემიის კლინიკური მართვის გუნდი და მისი თავმჯდომარე თენგიზ ცერცვაძე, დაავადებათა კონტროლის ცენტრი და მისი ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე. ექიმები საკუთარი ჯანმრთელობისა და ზოგჯერ სიცოცხლის ფასად ვდგავართ ფრონტის წინახაზზე. ჩვენ ვართ ისინი, ვისაც ხვალ მძიმე პაციენტების ბინაზე დატოვება მოუწევთ, ვინც ვერ დავაინტუბირებთ ასაკოვან ხალხს სასუნთქი აპარატების უქონლობის გამო. ჩვენ ვართ ისინი, ვის სახესაც ეს ადამიანების სიცოცხლის ბოლო წამებში დაინახავენ და ვისი თვალებით ცხოვრებაში არ დაგვავიწყდება. ჩვენ ვართ ისინი, ვინც თქვენ მიერ დაწესებულ რეგულაციებს ყველაზე მძაფრად შევიგრძნობთ და სავარაუდოდ ხვალ თქვენი ოჯახის წევრის სასტუმალთან ვიდგებით. ხედავთ რა საქართველოს სამედიცინო სისტემის კოლაფსის რეალურ საშიშროებას და უკვე დღეისთვის არსებულ საწოლფონდის დეფიციტს, მოგმართავთ თხოვნით გათვალისწინებულ იქნას ქვემოთ ჩამოთვლილი დეტალები და სასწრაფოდ დაინერგოს პრაქტიკაში. ასევე ველით კოლეგიალურ არგუმენტირებულ წერილობით პასუხს, რისთვისაც წინასწარ მადლობას გიხდით. წერია გზავნილში, რომელიც სავსეა რეკომენდაციებით და გადასადგმელი ნაბიჯებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი თორნიკე კვერენჩხილაძე და წარმოგიდგენთ ჩემს სტუმრებს. მივხვდით ალბათ, რომ COVID-ზე უნდა ვისაუბროთ. ვახტანგ კალოიანი, კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, გიორგი კამკამიძე, ექიმი, ალერგოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ვატო სურგულაძე, ჯანდაცვის ექსპერტი და ქეთევან ჩხატარაშვილი, ჯანდაცვის ექსპერტი. მოგესალმებით, მადლობას მოგასცენებთ მობრძანებისთვის. მოდით მე ამ წერილზე საუბრით მინდა დავიწყოთ. საუბარი ეს რეკომენდაციების საკმაოდ ფართო სპექტრია ჩამოწერილი და ჩაშლილი. ერთ-ერთი არის, რაც მეც მაინტერესებს, კატესთან მიმართებით, ანუ კატეს არ გაკეთების რეკომენდაცია არის ესეთი. ძალიან კონკრეტულ რაღაცას გეკითხებით, ანუ მაინტერესებს, რატომ კეთდება თუ არ არის საჭირო ნაკლებად მსუბუქ შემთხვევებზეც, რატომ იყენებენ კატეს, როცა თქვათ მედიკოსები საუბრობენ იმაზე, რომ დაზიანება მას უფრო მეტი მოაქვს, ვიდრე სარგებელი. გისმენთ. დიახ, ანუ ეს რეკომენდაციები, რომელიც ეხა უკვე დაიდო ასე ფართო საზოგადოებისთვის, არაერთი მცდელობა იყო, რომ ეს რეკომენდაციები ადრევე თქვათ გატარებული იყო ცხოვრებაში და უნდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი მცდელობა აქამდე იყო უშუალო კონტაქტის, იგივე ჯანდაცვის სამინისტროსთან, იგივე ამ ხალხთან, ვინც იღებს გადაწყვეტილებებს, თუმცა სამწუხაროდ არის ძალიან დიდი რეზისტენტობა ძალიან ბევრ საკითხში და მათ შორის ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად ვსვამდით, ეს არის ზედმეტი, ასე ვთქვათ, ჩარევები, რომელიც შეიძლება იყოს სახიფათო პაციენტისთვის. ძალიან დიდი ხანია უკვე საუბრობთ ზედმეტ, ასე ვთქვათ, ჰოსპიტალიზაციაზე, რომელსაც ძალიან ბევრი საფრთხეა და ერთ-ერთი არის ზუსტად კომპიუტერული ტომოგრაფიის სერიულად, ასე ვთქვათ, გაკეთება ასევე ისეთ პაციენტებში, რომლებიც არ საჭიროებენ ამ გამოკვლევას და მეორე მხარე არის ის, რომ კომპიუტერული ტომოგრაფიის შემთხვევაში ადამიანი იღებს ძალიან მაღალ დოზას რადიაციის, შესაბამისად ამას აქვს ძალიან ბევრი შორეული შედეგები, რომელიც დღეს შეიძლება ამას ვერ ვაკვირდებოდეთ, არ აუღრიცხავდეთ, მაგრამ მომავალში ეს აუცილებლად თავს იჩენს, მათ შორის სიმსივნეების მომატებული რისკის ან თვითონ სიმსივნის განვითარების თვალსაზრისით. შესაბამისად, ეს არის ის ერთ-ერთი პუნქტი, ბევრ პუნქტს შორის. პასუხი, ხო, ანუ პასუხს, ანუ მოთხოვნა კი არა და სურვილი არის, რომ ამაზე არგუმენტირებული პასუხი მიიღოთ ადრესატებისგან და პასუხი მიიღეთ რამე. აი, სამწუხაროდ ასეთ რეკომენდაციებს, რომელიც ეს ერთ-ერთია ეხლა რაც დავასახელეთ, აი როგორც გითხარით, ამას ასე ვთქვათ, ხდება ძალიან დიდი რეზისტენტობა და არ გათვალისწინება და შესაბამისად რასაკვირველია არ მგონია რომ ამაზე რაღაც არგუმენტირებული პასუხი მივიღოთ იგივე მაგალითად
ქართველ ექიმთა საერთაშორისო ასოციაციით შევიტანეთ კიდევაც ძალიან ბევრი კომენტარები და შესწორებები იმ გაიდლაინებში, რომელიც იყო იმ მომენტისთვის, ეს რამდენიმე თვის წინანდელ ამბავზეა საუბარი, მაგრამ პასუხად მივიღეთ ცოტა ისეთი დამცინავი წერილი, რომ მათ არ ჭირდებათ ასე თქვათ ჩარევა მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებში და ამ რეგულაციებში. ერთ-ერთი საკითხი არის ზუსტად ეს კომპიუტერული ტომოგრაფიის ზედმეტად ჭარბად გაკეთება და ისეთ პაციენტებში, რომელიც რეალურად არ საჭიროებენ. ეს ისევ ვიმეორებ, არის ძალიან დიდი საფრთხე ჩვენი პაციენტების. ბატონო ახო, რა მოდელია ახლა ჩვენთან კოვიდის მართვის? ესეც კითხვაა ერთ-ერთი, რომელიც აი ამ განცხადების ავტორებს და ხელისმომწერებს აინტერესებს. ახლა როგორ მართავენ ამას? შვედური მოდელია და არ გვეუბნებიან, რომ შვედურ მოდელზე ვართ თუ აი რა განსტარჩება? ამასია უმართავი მოდელი. ჩვენ ახლა რეალურად არაფერს არ ვმართავთ. ერთ-ერთი რასაც ვაკეთებთ რეალურად ეს არის მას შემდეგ რაც ვაქცინები ეღირს საქვეყანას, ვცდილობთ ავცრათ გარკვეული ჯგუფი საზოგადოების და ამ ცდელობას სამწუხაროდ სისტემური ხასიათი არ აქვს, არც საინფორმაციო კამპანიის თვალსაზრისით და ყველა ტვირთი ვცდილობთ რომ გადავიტანოთ ჰოსპიტალურ სექტორზე, რომელიც ასევე არასისტემატიზებულია. ის რაც თქვენ ბრძანეთ და რაც ბატონმა გიაბრძანა არის კლასიკური ნიმუში არასტანდარტიზებისა კლინიკური პროცესის. თქვენ რომ ნახოთ ჰოსპიტალების შედეგები, ნახავთ ერთ ჰოსპიტალს, სადაც პაციენტს 5 დღეში ერთხელ უღებენ კომპიუტერულ ტომოგრაფიას, ნახავთ კლინიკებს, სადაც თვეში ერთხელ უღებენ, ნახავთ კლინიკებს, სადაც ჩვენ უბრალოდ არცოდნასთან მოდით ახლა ვერ ვიტყვით, რომ არცოდნა არის, დიახ, არცოდნა არის არცოდნა არის ოღონდ კლინიკური პროტოკოლის და კლინიკური გაიდლაინის იმპლემენტაციისა. ჩვენ მაინც საბჭოთა წყობიდან მოვდივართ, ეს ჩვევები ძალიან გამჯდარია სამწუხაროდ ჩვენს კლინიკურ ჯგუფში, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროში და ვერ წარმოგვიდგენია, როგორ შეიძლება იმ 260 სამეცნიერო დაწესებულებაში მოვახდინოთ ერთი კლინიკური პროტოკოლის იმპლემენტაცია, არადა წარმატების 2/3 მეტი თუ არა დევს სწორი გაიდლაინის სწორად იმპლემენტაციაში, ანუ მახარაძეში, ხულოში, ცენტრალურ საუნივერსიტეტო კლინიკაში, ნიუგოსპიტალში და შიდსისენში ერთნაირი სტანდარტით უნდა ხდებოდეს მკურნალობა. ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს მთავარი ამოცანა, ეს არის კლინიკური ჯგუფის მთავარი ამოცანა, რომ აქტიურად დანერგოს და ამას მისი ტექნოლოგია აქვს, აქტიურად დანერგოს გაიდლაინი. იგივე არის მედიკამენტებზე ხშირად თამაშის წესებზე უნდა შეთანხმდნენ და ეს თამაშის წესები უნდა იყოს ყველასთვის ერთი და რაც მთავარია ამის შესახებ მუდმივად სხვადასხვა გზით პირდაპირ ტრენინგების შემახსენებელი დოკუმენტების, წერილების, შეხვედრების, ონლაინ ჩართვის ეს უნდა იყოს მუდმივი პროცესი. ერთხელ დავწერეთ რაღაცა და ზღაპრული და გენიალური და მთელი მსოფლიოდან აპლოდისმენტები მივიღეთ და მე ამას თავი დავანებეთ, ეს აღარ არის შედეგი. ეს არ არის შედეგის მომცემი. შედეგის მომცემია ყოველდღიური ხასუსვავ, დანერგვა და ეს არ არის საქართველოსთვის განსაკუთრებული, ეს ჭირდება მთელ მსოფლიოს ყველა ექიმს და სადაც ჩვენ გვაქვს წარმატებული კლინიკური შედეგები, ზუსტად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი არის დანერგვა ამ გაიდლაინის. კომპიუტერული ტომოგრაფიაც ისევე როგორც სხვადასხვა მედიკამენტების ზოგჯერ საკამათო, ზოგჯერ არგუმენტირებული გამოყენება ზუსტად არის ამისი ნათელი ასახვა. გასაგებია. თანმიმდევრულობა არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი აი პანდემიის მართვის პროცესის, ხო? კონტროლის გამკაცრებაზე რას ფიქრობთ თქვენ? ერთი ხელით მაგალითად ვაძლევთ ღონისძიებების ჩატარების საშუალებას, ივენთების, ახალგაზრდები ასე ეძახიან, ივენთების ჩატარების საშუალებას და მეორე ხელით და ტელევიზორით მოუწოდებთ, რომ არ მივიდნენ ადამიანები ამ ღონისძიებაზე. რას ნიშნავს ეს? ეს არის თუ არა კლასიკური მაგალითი არათანმიმდევრულობის და არასწორი პოლიტიკის? პოლიტიკა არ არსებობს და არასწორზე ნუ ვისაუბრებთ, რაც არ არსებობს და უპასუხისმგებლობაა პირველ რიგში, სრული უპასუხისმგებლობა. ანუ ამ ლოგიკა ვერ გავიგე უბრალოდ, ანუ უნდა ამოვხოთ მიზანი რა, უღამი რა არის ესე ვიტყვი. ამ ხელისუფლების ამოჯერ მოიყვანეს მაგალითი ჩინური ამოცანა რო არის.
მკვნელ ოთახში შავი კატის ძებნა, როდესაც კატა იქ საერთოდ არ არის. დაახლოებით იგივეა თქვენ თუ ეცდებით ამ ხელისუფლების მართლობა დავარქვათ, ხო, პირობითად მართლობაში რამე ლოგიკის მოძებნა. მოდით, ნუ ვეცდებით. აქ არავითარი ლოგიკა არ არის. ის მოცემულობა მივიღოთ რაც გვაქვს მაშინ. დიახ, ნახეთ, გამკაცრება. აი თქვენ რისი გამკაცრება? ის რაც მკაცრად უნდა იყოს. ნიღბების დარება, დისტანცია, აი ეს მასობრივი თავყრილობები უნდა იყოს აკრძალული. ისედაც ეს არის რეკომენდაციები. აქ გამკაცრება კი არ უნდა, აქ ელემენტარულად ამის მართვა უნდა და აღსრულება ჭირდება, რომ ვატაროთ ნიღბები ალბათ, რა ვიცი, აჭარაში თუ იყავით ჩასული, აფთიაქში არ ატარებენ იმას, აღარ ვიძახის სხვა დაწესებულებებში. აფთიაქში არავინ არ ატარებს. აი ეს ღონისძიება, გინდა ზუგდიდის ღონისძიება. ბავშვები იდგნენ, ახალგაზრდები იდგნენ, არ დისტანცია იყო დაცული, არ ნიღაბი ქონდა ეს ჯერ ესეთი მე მესმის რომ ზაფხულში ძალიან ძნელია ნიღბის ტარება, მაგრამ ომში ვართ რა და რომ დაგჭირდეს აი წინაღების ტარება, ალბათ ესაც უნდა ვატაროთ, რომ გადავჭეთ და 38 არ ყოველდღურად 38 გარდაცვლილი ადამიანი არ ყავდეს. აი ეს უნდა დავიცვა და ეს წესები უნდა იყოს ყველასთვის. არა აქვს მნიშვნელობა კახკალაძე გააკეთებს ეგრეთ წოდებულ ღონისძიებას თუ ივენტს თუ სხვა ვინმე. წესი არის წესი და ეს უნდა იყოს ძალიან მკაცრად დაცული და ეს რო გაგვეკეთებინა და რეალურად დაგვეცვა ყველგან ყოფილი ავტობუს ტრანსპორტში ხო იცით რომ მართლა ეს კონდუქტორები და მძღოლები ბულინგის ხერხი არიან ვიღაცამ რო უთხრას მიღაბი გააკეთოს შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფაც მიაკეთოს ამიტომ ეს თუ აბას თუ დავიცავდით რეალურად და კარგად და მკაცრად აი ეს რაც დღეს აგვაქვს ამას ნამდვილად ავიცილებ. პოლიტიკური შემადგენელის ბრალია ის რომ სამედიცინო სფეროში ახლა მოცემულ პანდემიის მართვის ნაწილში ძიმე მდგომარეობა რომ გვაქვს, ანუ გადაწყვეტილებები სამედიცინო სექტორში მიიღება პოლიტიკურად. ალბათ კი არ მინდა მასე ფიქრა, მაგრამ უკვე ვგზნობ რომ ნამდვილად მასე, მაგრამ ვინ მართავს სიტუაციას? ის ხალხი მართავს სიტუაციას, ვინც მართავდა იმ წელს. ვინც ჩააგდო საქართველოს 2020 წელს მართლა კრიტიკული იგივე ვინ შეიცვალა ერთი ამხანაგი პრემიერ-მინისტრი მეორე ამხანაგა პრემიერ-მინისტრმა შეცვალა ეს არის ცვლილება დანარჩენი ზუსტად იგივე ადამიანები რომელმაც სამწუხაროდ ვერაფერი ვერ ისწავლეს წინა აი ეს ძიმე 2020 წლის შემოდგომიდან ვერაფერი ვერ ისწავლეს და ვართ ზუსტად იგივე პრობლემა უარესიც გვექნება კიდევ ამბობ ჯერჯერ გვჭირდება აღსრულება უნდა გავატაროთ იმისი რაც მიღებულია და ეს უნდა გავაკეთოთ და პრობლემა გვექნება მერწმუნედ გაცილებით ნაკლები. გააქვთ მოლოდინი რომ თუნდაც აი ამ წერილზე, ჩამოწერილ პუნქტებზე, ამ რეკომენდაციებზე რამე ადეკვატური რეაგირება იქნება, იმიტომ რომ საქმე ხომ არ გვაქვს რაღაც მარტო ის ხო არ არის, ანუ საქმე გვაქვს სიცოცხლესთან ადამიანების, ხო? ნებისმიერი შეიძლება გახდეს მსხვერპლი COVID ინფექციის. რა უნდა გაკეთდეს? რას არ აკეთებენ და რა უნდა გაკეთდეს სწორად? რა მიგაჩნიათ სწორად? მე არ მინდა კოლეგებს ვინც ამ წერილს ხელი მოაწერა და აბსოლუტურად ვეთანხმები ყველა სიტყვას რაც შეგარი მოყვანილი პესიმიზმი ჩაუნერგო მაგრამ ბადონი ვახტან კიდე ბადონი ვატო დამეთანხმებიან შარშან როგორც კი დაიწყო პანდემიურ სიტუაციაზე საუბარი და მართვის პრობლემა შეიქმნა ეკონომიკური კვლევის ცენტრის პლატფორმაზე შეიქმნა ჯგუფი ჯანდაცვის ექსპერტების სადაც წარმოდგენილი იყო იმას რომ თავი დავანებოთ თავშოთ დარგი სპეციალისტები რამდენი იყო და ვინ იყო ეს ადამიანები წარმოადგენდნენ აბსოლუტურად განსხვავებულ პოლიტიკურ პლატფორმას რატო უსვამ ამას ხაზს აზრი მთელი ამ შეკრების და ამ ჯგუფის ჩამოყალიბების იყო ის რომ დავხმარებოდით მსგავსი რეკომენდაციების მაგრამ ნუ მაშინ ჩვენ კლინიკას არ შევხები ვარ ძირითადად მართვის რეკომენდაციებზე იყო საუბარი და რო არ ყოფილიყო საუბარი იმაზე რომ რომელიღაცა კონკრეტულმა პოლიტიკურმა ჯგუფმა ესა თუ ის შეფასება მიცა სიტუაციას და თავის ინტერესიდან გამომდინარე ეს მე მგონი პირველი პრეცედენტი იყო საქართველოში როდესაც ამდენად განსხვავებული აზრის ხალხი დავჯექით საკმაოდ დიდი ჯგუფი იყო გამზადდა რეკომენდაციების გარდა დეტალური გეგმაც კი გაიწერა რა უნდა გაკეთებულიყო ჯერ მანამ სანამ დაკეტილი იყო ქვეყანა ერთი და მეორე გეგმა იყო გახსნის როგორ უნდა გახსნილიყო ქვეყანა რომ თავიდან აგვეცილებინა ყველაფერი ის რასაც დღეს ჩვენ უყურებთ ხო რატო დავიწყე კოლეგებს არ მინდა პესიმიზმი ჩავვნერგო თქო არც ერთ ამ დოკუმენტზე ჩვენ პასუხი არ მიგვიღია საერთოდ ანუ არაფერი არა საერთოდ არაფერი არ იყო თქო ვერ ვიტყვი იმიტომ რომ მაშინდელი პრემიერის მრჩეველთა ჯგუფთან მქონდა რამოდენიმე ონლაინ შეხვედრა
დაუშვათ აუხსენით რაღაცეები, იმიტომ რომ იქით მხარეს არ იყო ჯანდაცვის სპეციალისტები და ჯანდაცვის კუთხით, სუფთა ჯანდაცვის კუთხით ითხოვდნენ დამატებით ინფორმაციას. ეს ყველაფერი იყო მიწოდებული და მე იქ ვარ წადაწვით. სიცხის გაზომვა, სამხედროების ჩართვა, აი რაც მახსენდება, აი რო იდგნენ ბლოკპოსტებზე და სიცხეს უსინჯავდნენ მაგალითად ქალაქში, ნებისმიერ ქალაქში რო შედიოდნენ ადამიანები. დღესაც ხო არის რომ დაწესებულებაში რო შედიხარ სიცხეს გიზომ. ეხლა მე გეტყვით ჩემ პირად გამს რა მაგალითს. ხა რამდენად ეფექტურია ეგ მიდგომა საერთოდ ეგ ერთი საკითხია და მეორე ოჯახში ყველას ნორმალური ტემპერატურა გვაქვს 34 და 6. 34 და 6. ნებისმიერი თერმომეტრი, ნებისმიერ დაწესებულებაში დღესაც რო შევდივარ, აჩვენებს 36 და 3-ს. ეხლა ჩემთვის ხო და ჩემი ოჯახის ნებისმიერი წევრისთვის ის 36 და 3 უკვე მომატებული ტემპერატურაა. გასაგები. მაგრამ ეს მე ვიცი, იმათმა ხო არ იციან. მე ავტომატურად მიჩნდება ეჭვი, რომ ან დაპროგრამებულია ის ელექტროთერმომეტრი, რომ მუდმივად აჩვენოს გაფუჭებულიც არის, იმიტომ რომ ხან 38-ს აჩვენებს, ანუ ყოფილა შემთხვევა, პირად გამოცდილებას გეტყვით, რომ 38, 39, შემდეგ სხვა მოიტანეს, იმით 36 ფიქსირდებოდა. ბატონო გიორგი, მე მაინტერესებს მოლოდინი რა გაქვთ მართლა გულწრფელად, იმიტომ რომ მართლა სიცოცხლეზეა, ხო, აქ საქმე არ არის ის, რომ ვიღაც ერთი პოლიტიკური პარტია, მეორე პოლიტიკური ნებისმიერს, ნაციონალსაც, ევროპულსაც, ნებისმიერ შეიძლება დაიმართოს გოვით. რა გაქვთ მოლოდინი, რა შეიძლება გაკეთდეს? ვან ვინმე მოგისმენთ თუ არა საერთოდ და არ ვიცი რა უნდა ვიკითხო, ისიც კი არ ვიცი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ არ ესმით, არც აინტერესებთ ადამიანები იღუპებიან. რა იქნება? ისე ძალიან პესიმისტურადაც რო არ ვიყოთ, გვაქვს რგოლები, სადაც შეიძლება უფრო მეტად ოპტიმისტურები ვიყოთ. რგოლებს თუ ახსენეთ პირველადი ჯანდაცვის რგოლზე მითხარით მაშინ. დიახ, ნუ აი სამწუხაროდ ზუსტად პირველადი ჯანდაცვის რგოლის პრობლემაა ის, რომ არასწორად ხდება გადანაწილება პაციენტების, ვინ უნდა დარჩეს სახლში და მოხდეს ბინაზე მართვა პაციენტის და ვინ უნდა მოთავსდეს ჰოსპიტალში და ფაქტია რომ ზუსტად ეს კომპეტენციის ნაკლებობის გამო ხდება ის რომ გაცილებით მეტი ადამიანი ხვდება ჰოსპიტალში მას ვისაც რეალურად არ ჭირდება ეს იწვევს რესურსების ასე ვთქვათ ტყუილად დახარჯვას და გადავსებას ფაქტიურად ჩვენი ჰოსპიტალების და ვინც რეალურად საჭიროებს ჰოსპიტალურ ასე ვთქვათ მოვლას და იგივე უკვე ის სრულფასოვან სერვისს ვერ იღებს, იმიტომ რომ უკვე გადაღლილია ექიმებიც, რესურსებიც ხშირ შემთხვევაში ვერ ნაწილდება შესაბამისად და ეს არის ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი ჩემის აზრით, აი იმ სტაბილური მაღალი სიკვდილობის, რომელიც ჩვენ გვაქვს. აი კლინიკურ ჯგუფში უნდა მოხდეს ცალსახად ძალიან დიდი ცვლილება. სხვანაირად თუ კი იმიტომ ხედავთ, რომ იგივე გრძელდება ზუსტად და აქ პროგრესი არ აქვს. თუ კი არ გვექნება აქ პროგრესი სამწუხაროდ რის იმედი აქვს? ანუ გულწრფელად მაინტერესებს მართლა, როცა კომუნიკაცია გააქვთ ამ ადამიანებთან, ნუ მოდი მხარე ვთქვათ, მეორე მხარესთან, რომლებსაც არ ესმით იმის, რომ რაღაცები შესაძლებელია. იმედი, რისი იმედი აქვს? ანუ რა გონიათ რომ მოხდება ის რომ ვაქცინა გვიშვა ამ ეტაპზე უკვე, ესეც მაინტერესებს. ახლა ამ მოცემულობაში და ამ ეტაპზე ვაქცინა არის უკვე ის რომ აი ვაქცინა გვიხსნის მეოთხე ტალღაზე ეფექტიანი. ანუ ზუსტად აი სადაც ჩვენ შეიძლება უფრო მეტი ასე ვთქვათ ოპტიმიზმი გქონდეს, ეს უკვე ის არის რომ რეალურად დღეისათვის უკვე გვაქვს ის რაოდენობა ვაქცინების, რომელიც აკმაყოფილებს მოსახლეობას დღესდღეობით, მაგრამ ხვალისთვის დადგება უკვე პრობლემა იმისა, რომ ის ხალხი, რომელიც უკვე მზად იყო ვაქცინაციისთვის, ფსიქოლოგიურად მომზადებული და ელოდებოდა ვაქცინაციის აიწრება და დადგება უკვე ეტაპი, როდესაც გაჭირდება ვაქცინაციის პროცესის ისეთი ტემპით გაგრძელება რეზისტენტობის გამო. ამიტომ დღეისათვის უნდა გადაიდგას ის ნაბიჯები, რომ ხვალინდელი მოსახლეობა, რომელიც უნდა აიცრას სექტემბერში, ოქტომბერში და ასე შემდეგ, ისინი უკვე იყვნენ მზად ვაქცინაციისთვის. აქ ძალიან დიდი ძალისხმევა უნდა იყოს იგივე მუშაობა თუნდაც საპატრიარქოსთან და სასულიერო პირებთან, იმიტომ რომ მათი ასე ვთქვათ
სიტყვა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ამ კონტინგენტისთვის, იმიტომ რომ ის ნაწილი, რომელზეც თქვათ, უფრო სამეცნიერო კუთხით შეიძლება მივმართოთ, სამედიცინო კუთხით ამაზე მუშაობთ გასაგებია, მაგრამ არის ისეთი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის, სადაც სხვა არის მათთვის ავტორიტეტი, სხვა საინფორმაციო წყარო და ზუსტად ის არ ვფიქრობ, რომ დღეს ეს ნაწილი მზად არის. ეს იქნება ძალიან დიდი პრობლემა, თუმცა ჯერჯერობით ცოტა, მაგრამ მაინც დრო გვაქვს, რომ ამ მიმართულებით წავიდეს მუშაობა. რაც შეეხება აი კლინიკურ ჯგუფს და აი კონსერვატიულ გადაწყვეტილებებს და რეზისტენტობას, ეს თუ არ შეიცვალა რადიკალურად, ჩვენ გვექნება ძალიან დიდი პრობლემა იგივე პაციენტების მართვის სფეროში ახლო მომავალში და ისევ გაგრძელდება არაოპტიმალური მართვა. ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ სიკვდილიანობა კოვიდის სტატისტიკა გაიზარდა, ამბობენ, რომ არის ტურიზმი. და განსაკუთრებით ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან შემოსული ადამიანები. მე მაინტერესებს თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, დაუზუსტებელი ინფორმაციებია ძირითადად იმასთან დაკავშირებით, რომ გაყალბებული ტესტებით და ცნობებით ჩამოდიან ეს ადამიანები აქ. თუ გქონიათ პრაქტიკაში ან კონკრეტული ფაქტი თუ იცით იმის შესახებ, რომ აი მაგალითად ჩამოვიდა რუსეთიდან, უკრაინიდან, ბელორუსიდან და მას ჰქონდა გაყალბებული. შემთხვევა, რომელიც აღმოჩენილი იქნა საზღვარზე და ის ტურისტი დაბრუნდა უკან. აქ ესე მიუდგეთ საკითხს, მობილობის ნებისმიერი ზრდა იქნება ეს ტურიზმი, შიდა გადაადგილება, კომენდანტის საათის მოხსნა, რა თქმა უნდა, ზრდის ინფექციის გავრცელების ტემპს და ინფექციის გავრცელების. ეს აბსოლუტურად მოსალოდნელია. საკითხი დგას სხვანაირად. როდესაც ჩვენ დგამთ ამ ნაბიჯს, ზოგჯერ იძულებით, რითი ვაპირებთ, რომ დავხვდეთ გაძლიერებულ, ესე ვთქვათ და აჩქარებულ ინფექციის გადაცემას. ის რომ დღეს აგვისტოს შუა რიცხვები იქნებოდა ყველაზე მძიმე, ჩვენი მეგობრებიც გვაფრთხილებდნენ ამას, ჩვენი კოლეგებიც გვაფრთხილებდნენ Health Metrics-დან, ჩვენ ზუსტად ვიცოდით, რომ აუცილებლად დადგებოდა ეს მომენტი დაახლოებით 4-8 კვირის შუალედში. გარდაუვალი იყო, ეს მოსალოდნელი თემა იყო. პრობლემა ზუსტად მაგაშია, რომ ჩვენ ამას შევხვდით აბსოლუტურად მოუმზადებელი. ვაქცინაცია არის სიცოცხლის გადამრჩენი და აქ კითხვა არ არის, ეს არის ცალსახა და ჩვენ ვხედავთ, როგორც კი იზრდება ვაქცინების რაოდენობა და იზრდება ასაცრელი პუნქტები ხას უსვავ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მას მიყვება აცრილ ადამიანთა რაოდენობის დას. დღეს უკვე გვაქვს 23,000. თბილისში დაემატა ბევრი ცენტრი, ბათუმში დაემატა ბევრი ცენტრი, ქუთაისში დაემატა სხვადასხვა რეგიონში. ანუ იზრდება ხელმისაწვდომობა და მოქალაქეებიც მოდიან ასაცრელად. ეს ერთი საკითხი, მაგრამ სანამ აცრა მოგცემს ეფექტს, იქამდე ხო სული უნდა მივიტანოთ სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ამის გზა გადის ძალიან მარტივ საკითხზე. ერთი, რაც ბატონმა გიაბრძანა და აბსოლუტურად რახმები, კლინიკის სტანდარტიზაცია ჰოსპიტალურ სექტორში და მუდმივი ცვლა და აღჭურვა. მუდმივი ხას უსვავ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს პაციენტების რაოდენობას. მეორე მხრივ, ნიღაბი, რომელიც უმარტივესი გამოსავალია, მასიური ტესტირება, რომელიც არ არის მარტივი, მაგრამ 2 წლის განმავლობაში ხელისუფლებას უნდა მოეხერხებინა, რომ ეს ხელმისაწვდომობა გაეზარდა. საუკეთესო ციფრი დღეში ჩვენ გვაქვს 43,000 თუ არ ვცდები გაკეთებული ტესტი დღეში, რაც ამ გავრცელების მასშტაბთან შედარებით არის არაფერი ზღვაში წვეთი. რატო ამ მნიშვნელოვანი ჩვენ დროულად უნდა აღმოვაჩინოთ ინფიცირებული ადამიანები, ისინი უნდა წავიდნენ თვითიზოლაციაში, თუ ამის საშუალება არ აქვს, სახელმწიფომ უნდა ხელი შეუწყოს ამაში და ეს შედარებით შეამცირებს ტემპს. ანუ არც დატვირთვა იქნება და ინფიცირებული ადამიანების რაოდენობაც ნაკლები იქნება და მესამე, მასიური შეკრებებიდან თავის აცილება. დრამატული დღე იყო მაგ თვალსაზრისით კალაძის წარდგენა და რატომ? დილით ყველა ვინც კი მართავს და ვისთანაც არის ასოცირებული კოვიდის მართვა საქართველოს, სხვა საკითხია, თანხმდებით რაღაც საკითხებში თუ არა, საზოგადოებისთვის ისინი ბრძანდებიან სახეები კოვიდის მართვის. ეს მუშკეტერები, ეს ეხება და ხაზი მინდა გაუსვა ერთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს. ეს ეხება ბატონ იმნაძეს, ბატონ ცერცვაძეს და ინფექციური საავადმყოფო და ყოველს ისინი არიან სახე საზოგადოებისთვის. დილას მოგვიწოდეს, რომ მათ ჩვენ არ უნდა შევიკრიბოთ არსად და სრული შემადგენლობით
სრული შემადგენლობით გამოცხადდა სულ ყველა 300 კაციან თავშეყრაზე. რომელ ნდობაზეა მოქალაქეები და რა მინდა დავასწრო. ერთადერთი ადამიანი, ვინც არ იყო მუშკეტერებიდან, ეს იყო ბატონი გამყრელიძე. ერთადერთი ადამიანი, რომელიც არა ვარ მე სიმპათიით განწყობილი მისი ბევრი გადაწყვეტილების მიმართ, არც მისი პოლიტიკური პოზიცია მიზიდავს, მაგრამ ერთადერთი ადამიანია, რომელიც სუბუქად, მაგრამ ბედავს თქვა სამედიცინო სიმართლეს. და გარკვეული წინააღმდეგობა გაუწიოს ჩემი აზრით, ბევრად უფრო პრინციპული პოზიცია უნდა იყოს ამ შემთხვევაში დაავადებათა კონტროლისიდან, მაგრამ ჩვენ წალსახად ხედავთ, რომ ხელისუფლება და დაავადების კონტროლის ცენტრი საერთოდ დაცილდა ერთმანეთს და თქვენ აღნიშნეთ, რომ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ღებულობენო, ნეტა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ღებულობდნენ. პანდემიის მართვა პოლიტიკური პროცესია. უფრო იყო. პოლიტიკანურია ეს გადაწყვეტილება. აბსოლუტურად პოლიტიკური გადაწყვეტილებებია, ზუსტად საჭირო ვაჟკაცური, გამბედავი, თანმიმდევრული, ეს არის პოლიტიკური მართვა და არა პოლიტიკანური და არა პარტიული. კარგით. არტუსაც ვერ დავარქვე, მაპატიეთ. არჩევნების წინ ახლა უნდა ეს ახლა პოლიტიკიდან შორს ვარ ძალიან, მაგრამ როგორც რიგითი ამომრჩეველი შემინია თქვა, ვიღაცა დამაბრალებს, იმიტომ რომ მეტი მესმის მედიცინის კუთხით. პანდემია არასწორად მართული, დაწერილი ქულა ვერც ერთი პოლიტიკური პარტიისთვის ვერ იქნება. თავიდან ხომ ამას ვასწავლებდნენ, რომ კარგად მართავს. ეხა ეს ერთი საკითხია და სანამ არ მიხვდება ამ ქვეყნის პოლიტიკური ელიტაც, ეს ყველას ეხება, ისევე როგორც საზოგადოება, არ შეიძლება ამ საკითხის პოლიტიზირება თუ გვინდა რომ ფიზიკურად გადავრჩეთ და იმიტომ არ მივიღებ ვიღაცის რეკომენდაციას, რომ იმას იქ ვიღაცა პოლიტიკური სხვა სიმპათია ემაშვება, ვერასოდეს ვერ დაალაგდება ეს სიტუაცია, აქ მსხდომებმა ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, ბატონმა ამირანმა რა წინააღმდეგობაც არ უნდა გაუწიოს ზოგიერთ არარაციონალურ გადაწყვეტილებას და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არ არის აქ პოლიტიკაზე ლაპარაკი, ყველას ოჯახის წევრს, ყველას ახლობელს და ყველას პირადად ეხება. სულ არ აინტერესებს COVID, ვინ რომელი პარტიის წევრია და მიმდევარია, ერთნაირად გაავლებს მუსრს, ღმერთმა დაგვიფაროს, სულ ყველა თუ ყველა ერთად არ მივხვდით, რომ ამაზე ზეით არის დადგომა სასწრაფოდ საჭირო, გნებავთ ამ ექიმების რეკომენდაცია იქნება თუ გნებავთ ბევრი სხვა დოკუმენტია რეკომენდაციის გაკეთებული, რომ ის რეკომენდაცია შესაბამისმა ადამიანმა აიღოს და შეხედოს და შესაბამისად იმოქმედოს არა იმით გათვლით პოლიტიკურად ვინ რას არამედ სიტუაციას რა ჭირდება და როგორ. რატომ არ უნდა გესმოდეს, რატომ არ უნდა ისმენდე, როდესაც კონკრეტულ რჩევას გაძლევენ ის ადამიანები, რომლებსაც ეთქმით ამ ამბავში რაღაც. აი არგუმენტია, მართლა ვერ ვიგებ, რატომ არ უნდა გავიგო აქ მჯდომა რომელიმე მაკითხვაზე პასუხი გაგცეთ, იმიტომ რომ ანუ ერთი პოლიტიკური პარტია, მეორე პოლიტიკური პარტია, იმ ჯგუფში მაგიდის ქვეშ ისხდნენ ნაციონალებიც, იჯდნენ გირჩის წარმომადგენლებიც, იჯდნენ ოცნების წარმომადგენლებიც სხვათა შორის. ვისხედით ადამიანები, რომლებიც არასდროს არც ერთ პარტიასთან არ ყოფილვართ ასოცირებული, კი იყო, ცხარე კამათიც იყო, ბევრ რაღაცაში ერთმანეთს არ დავთანხმებულვართ, მაგრამ კონსენსუსის გზით მივედით რაღაცა რაციონალურ ჩამონათვალამდე, რაც აუცილებლად გასაკეთებელი იყო. ეს არც ერთი კონკრეტული პარტიის საერთოდ იქ არ იყო პარტიულობაზე ლაპარაკი არანაირად. ციფრების ენას არცემთ პატივს. რატო არის არათანმიმდევრული ჩვენი მართვა? ყველა დაკეტვას, ყველა გახსნას, ყველა რეგულაციის მომატებას, მის შემცირებას, ტესტირების გაზდას, საწოლების მომზადებას, აქ მისი საფუძველი და ეს საფუძველი იზომება არის ციფრები. ეს არის დადებითობის მაჩვენებელი, ეს არის გავრცელების კოეფიციენტი, ეს არის საწოლფონდის დატვირთვის პროცენტი, ეს არის თავისუფალი და ჯანმრთელი სამედიცინო პერსონალი. ანუ ეს არის ძალიან რთული ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან მარტივი არითმეტიკა, რომელიც გაძლევს გამოცდილება არა ზუსტად მაგაში, ეს არის ციფრები, რომელიც არის რეალობა, ეს პროცენტი ინფიცირებული ადამიანების გარდაცვალების, ეს არის ციფრები. ეს ციფრები გაძლევს რეკომენდაციას და გაძლევს დიხოტომური არჩევანის საშუალებას, ან კი ის, ან არა, სადაც ბევრი მსჯელობა, ესე ვთქვათ, და რაღაცეების მოგონება საჭირო არ არის. მათემატიკა და სტატისტიკა დაუნდობელი მეცნიერება, მის წესებს თუ არ ღვევ, რაც ჩვენ დღეს სახეზე გვაქვს,
ღებულობთ იმ შედეგს, რაც გვაქვს დღეს აგვისტოს შუარიცხოვის საქართველოში. კარგით, მე თქვენთან მექნება ესეთი კითხვა, ბატონო. ხელისუფლებაში ხართ ახლა, მოდით ესე ჩავთვალოთ, რას გააკეთებდით? აქ არიან არაპარტიული ადამიანებიც და ერთად რამდენიმე წუთის განმავლობაში რას გააკეთებთ ის გითხარით და შემდეგ შევაფასოთ ერთად რამდენად რელევანტური იქნებოდა ეს ნაბიჯები. აქ არის 4 ძირითადი პრობლემა, რაც აქვს. პირველი ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის 9 წუთი გვაქვს. კი ბატონო, ელემენტარულად იმის აღსრულება, რაც არის დაწერილი. როგორც წესები ყველასთვის უნდა იყოს და არა ვიღაცასთვის იყოს და ყველა ვატარებთ ნიღბებს. საჯარიმო სანქციებიც უნდა იყოს შემოღებული ახლა რაც გააკეთეს რომ მოხსნეს ჯარიმები ხო გესმით რა მივიღეთ იცით დამოკიდებული 2 ოქტომბერს ჩამოიწერენ კიდე ყოლებს კი შეიძლება გაინახევრებიან მაგრამ მოხსნა საჯარიმო სანქციები საკმაოდ მკაცრი ის ვინც არ ღვევს და არ აქვს მნიშვნელობა ბიზნესია თუ შევარდნაძისტი არ აქვს მნიშვნელობა ყველას წესები უნდა იყოს ეს ადმინისტრაციული მომენტიდი პოლიცია უნდა ჩაერთოს პირველ რიგში სოფლებში 200 კაციანი ქორწილები ტარდება მე არ მგონია რომ იქ წარმომადგენელმა პოლიციის წარმომადგენელმა უბნისის ინსპექტორი ქვია თუ ზრუნებული ქვია რო არ იცოდეს რო იქ ტარდება თუ არ იცის ესე იგი ცუდად მუშაობს თუ იცის და არ აკეთებს ესე იგი გამოუსადეგარი არის თანამშრომელი მეორე მომენტი ეს არის ჰოსპიტალური სექტორის მიხედვა აქ არის ზუსტად რაზეც იყო საუბარი ერთი სტანდარტით მუშაობა მეორე მომენტი ის რომ სამწუხაროდ არ ყოფნის ჟანგბადის აპარატები სასწრაფოდ არის ეს ჟანგბადის აპარატები მინი ჟანგბადის საგენერაციო დანადგარები შესაძენი და გადასაცემი ვიდრე კოვიდ ცენტრი არ ყოფნის კი იმიტომ კი არ ქონდათ უბრალოდ ძალიან დიდი მოხმარება წავიდა მესამე ურთიერთობა სასწრაფოსი და კლინიკების სასწრაფო მარიცის სად რომელ საავადმყოფოში არის თავისუფალი და რა ტიპის საწოლი არ არსებობს ამის სოფტის დაწერა არის უმარტივესი ხო სოფტი რო ექიმი სასწრაფოს იღებს ტელეფონს ნახულობს ამ და ამ კლინიკაში მაქვს 2 რეანიმაციული 2 ინტენსიური 2 თერაპიული ადგილი ანუ ეხლა თქვენ რას მომებით რომ ფაქტია რომ არ მუშაობს ანუ ახლა ამ ლოგიკას რომ გაყვეთ ანუ სასწრაფო დახმარების მანქანა კოვიდ ინფიცირებულით მოძრაობს ქალაქში სხვადასხვა კლინიკაში და არ იცის სად არ მოძრაობს გარდა ელოდება გუჩენა შემთხვევას მოგიყვებით სასწრაფო მივიდა ახლობელთან თუ არა გაქვს შეთანხმებული რატომ ეძახდითო არ მინდა გადავრეკე ისო მე ვიპოვე სამ კლინიკაში დავრეკე მაქვს ერთ თერაპიული ადგილი და იქ გადავყო პატრონმა უნდა შეუთანხმოს ადგილი კლინიკას არის თუ არ არის სრული ვაქცინალია ხო ამბულატორული რა თქვენ ოჯახის ექიმის ინსტიტუტი არ მუშაობს არავითარი мотиваციაც არ აქვს და არავითარი ცოდნაც არ აქვს დღეს კიდევ შევესწარი ანტიბიოტიკებს ნიშნავენ ტელეფონი არ შეოცა არავითარი ამის ჩვენება არ არის ოჯახის ექიმები სასწრაფოს ექიმები არ არიან აცრილები რომ კონდეს საშუალება მივიდეს და ნახოს ადგილზე ორ კვირაში ერთხელ კი არ უნდა რეკავდეს ოჯახის ეგრეთ წოდებული ოჯახის ექიმი მიმაგრებული ან იქ ან ეგრეთ წოდებულ კოვიდ სასტუმროებში ყოველდღიური თავის პატაკის სისტემით რა ხდება როგორ ხდება საჭიროების შემთხვევაში უნდა გავიდეს. რა თქმა უნდა, შესაბამისი мотиваცია ჭირდება. პრაქტიკულად უმოტივაციო და უკონტროლოდ მუშაობს. არ არსებობს პირველი ჯანდაცვა რომ მეტნაკლებად კარგად მუშაობდეს, არ გვექნებოდა გადატენილი საავადმყოფოები ერთი მხრივ და მეორე მხრივ დაგვიანებული დიაგნოსტიკა არ გვექნებოდა, დაგვიანებულად მიყვანილი პაციენტები. რა თქმა უნდა და აქ კიდევ რამოდენიმე აქ პირველ ჯანდაცვას კიდევ რამოდენიმე პრობლემა რომელიც გადაწყვეტადია, მაგრამ მეოთხე პრობლემა რა გვაქვს? ვაქცინაცია. შესაბამისი პოლიტიკა საინფორმაციო პოლიტიკა იგივე სოფლებში სიარული დიახ სოფელში სიარული ტელევიზიით ეს არ გამოვა თუ მე თქვენ აი ესე face to face პირდაპირ არ აგიხსენით აი მე მქონდა 3 ლექცია 3 ორგანიზაცია მხოლოდ ჩამეტარებინა სადაც ციუარზე იყვნენ თანამშრომლები გაკეთები ვაქცინაციის ჩატარების ჩემი შეხვედრის შემდეგ ვისაუბრეთ და ამის შეკითხვები რისკები გავუჯდეთ პრაქტიკულად 3 ორგანიზაცია თითქმის 100% აიწრა მე ვიყავი ძალიან კმაყოფილი და აი ესეთი საუბრებია საჭირო არსებობს რესურს ცენტრები მოვიწვიოთ პედაგოგები ჩავიდეს წარმომადგენელი ჩვენც ჩავალთ თუ საჭირო ამ სამინისტრო ლიდერი უნდა იყოს ლიდში ვიღაცა უნდა ყავდეთ ჩავიდეთ უნივერსიტეტებში ექიმები ჰოსპიტალებში გვაქვს და პოლიკლინიკებში პრობლემა ჩავიდეთ ვესაუბროთ მეწმეთ აი ესეთი შეხვედრები და სხვანაირად მაგრამ კიდევ უნდა მოვიღოთ სხვა წესებიც ალბათ ისე ბონუს სისტემები ხვალიდან საფრანგეთში თუ არა გაქვს QR კოდი არსად არ გიშვებენ და ეს QR კოდზეც მინდა ვიკითხო ჩვენსას რატომ არ კითხულობს არა როგორ აკითხულობს მოდი ეს არის ეს აბსოლუტური ჭორია ეგ მარტო ჩვენსას არა აქვს პრობლემა შიდა პრობლემაც არის ანუ საზღვარგარეთ აცრილების QR-საც ევროკავშირის სისტემა ყოველთვის არ კითხულობს ზოგჯერ არის პრობლემა ეს არ ნიშნავს რომ არ კითხულობს იგივე ბონუსების სისტემა იგივე შეზღუდვები თქვათ იგივე ადამიანი დადის აუზზე
შეიძლება მოგვიწიოს ამის გაკეთებას აუზზე ან თქვა სავარჯიშო ცენტრში იმ შემთხვევაში თუ არის სხვა შორის ღონისძიებებიც არის უკვე ტარდება, რომელიც PCR ტესტებით და ვაქცინაციის PCR ტესტი ცოტა როგორი მომენტია. PCR ტესტი მე შეიძლება 2 დღის წინ ავიღო PCR ტესტი, გამოვიდე იქიდან და იქვე დავინფიცირდე. ამიტომ ვაქცინაციაზე კარგი მაკონტროლებელი არ არსებობს. ამიტომაც იგივე შეიძლება ჯგუფებიც მოუწიოთ, შეიძლება ბევრს არ ესიამოვნოს, მაგრამ ზოგიერთი ჯგუფები, ექიმები, მასწავლებლები, საზოგადოებრივი დიახ, სხვა გამოსავალი არ ემხრობით ამას. 1 სექტემბრიდან იგივე საფრანგეთი მომყავს. ექიმები, ექსპერტები, რომლებიც არ იქნებიან ნაცვლები, გათავისუფლებიან დაკავებული თანამდებობები. არ უნდა მივიყვანოთ მაგამდე, მაგრამ ისე არ მოხდეს, რომ მართლა იძულებით მოგვიწევს ამის გაკეთება. ომში ამის არ გაკეთება, არ შესრულება რაღაცა წესების. იგივე საბოტაჟის და დეზერტირობის ტოლფასია. და დეზერტირებს როგორც ექცეოდნენ, ვიცით. თქვენ მითხარით თავი რეკომენდაციები და წინასწორებაში ექიმი კი ვიყავი, მაგრამ დღესდღეობით ვარ საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი. ხა მე რას ვემხრობი, რას არ ვემხრობი, ეგ ერთი საკითხია. მართებული რა არის ეგ? ამ სიტუაციაში სხვა გამოსავალი არ არის. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ამოსავალი არის საზოგადოების ჯანმრთელობა და არა ინდივიდის უფლება. როდესაც იმ სიტუაციაში ვართ, ომის სიტუაციაში, როგორც ვატო იძახის, ხო, აქ პირად და ერთეულების უფლებების გათვალისწინება, არ გათვალისწინებაზე ლაპარაკი აღარ არის. უნდა შემოღებულ იქნას ის წესი, რაც მისაღები იქნება და რაც გადაარჩენს უმრავლესობას. თოდის მოუხდი ყველა ჩემ კოლეგას, მაგრამ არსი საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეს არის, რომ ჩვენი ძირითადი სამიზნე არის საზოგადოება. მე რა თქმა უნდა ვისურვებდი და ჩემთვის პირადად მისაღები იქნებოდა, რომ პაციენტმა თქვას, რომ არ მივალ აუცრელ ექიმთან. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება დღეს ამისთვის მზად არ არის. თუ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ექიმს ისევე როგორც ნებისმიერ ადამიანს არჩევანის უფლება გაიცრას თუ არ აიცრას, პაციენტსაც აქვს არჩევანის უფლება, დაწესებულებაში სამკურნალოდ მივიდეს თუ იმისთვის, რომ იქ ექიმმა მას კოვიდი გადაიტანოს. ძალიან უცნაურია. ალბათ მართლა იგივეა, რომ სასულიერო პირს ღმერთის არ სწამდეს. როცა მედიკოსი ამბობს თავად უარს იმაზე, რომ კალთ არიან თქვენს ირგვლივ იცნობთ ისეთ ექიმებს, რომლებიც უარს ამბობენ ნაცრის გაკეთებაზე. რასაკვირველია ნებისმიერ ასე ვთქვათ პოპულაციაში ნებისმიერ საზოგადოებაში არის ის ჯგუფები, რომლებიც თავისთავად ვთქვათ რეზისტენტული არიან და აქ პრინციპში ჩვენ უნდა გათვლილი გქონდეს ის პროცენტი მოსახლეობის, რომელიც არ აიცრება, მაგრამ ჩვენ ყველანაირად უნდა მოვახდინოთ მობილიზება ყველა რესურსის, რომ ის ნაწილი, რომელიც გარანტირებულად აიცრება, ისინი იყვნენ კომფორტულად აიცნენ, იმიტომ რომ კომფორტი ჯერ არ ქონია ჩვენ საზოგადოებას აცრასთან დაკავშირებით, სულ სტრესთან არის ეს დაკავშირებული და პრობლემებთან. ამიტომ თუ ჯერჯერობით მე ვერ ვხედავ, რომ ეს საზოგადოების ვთქვათ რეზისტენტობის გამო არ იყო ეფექტური ვაქცინაცია. რეალურად ეს თვითონ რესურსების და სისტემის გაუმართავი მუშაობის შედეგი იყო. ხვალ შეიძლება დავდგეთ კი ბატონო, მაგრამ დღეს სულ სხვა მიზეზებია. და ერთი ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ აი იძულების გარეშე უნდა მოხდეს ჩემის აზრით ვაქცინაციის პროცესი, ვინაიდან იძულების ასე ვთქვათ შემთხვევაში ჩვენ გვექნება ძალიან დიდი უკურეაქცია და მე ვფიქრობ, რომ ნაკლები ეფექტური იქნება, ნაკლებად ეფექტური იქნება ეს პროცესი. თქვათ არა, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ როცა საზოგადოებას ვთქვათ ვამუნათებთ ამ საკითხზე, რა ვიმუშავეთ მასთან, რა ინფორმაცია მივაწოდეთ, ყველა კითხვაზე პასუხი გავეცით, რაც ობიექტური კიდევ ხო არ ვამბობ რადიკალურ ჯგუფებზე, რომელიც დაახლოებით 10%-ის ფარგლებში ყველგან არის, ან პოლიტიკური მიზანი აქვს, ან ფინანსური მიზანი აქვს, ან იდეოლოგიური, ან უბრალოდ არანაირი მიზანი არ აქვს და ტერორისტია, მაგრამ ამაზე მეტი არ არის ხოლმე საზოგადოებაში. საზოგადოების უმეტესობას აქვს აბსოლუტურად ადამიანური და ლეგიტიმური კითხვები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ გავეცით არგუმენტირებული პასუხი ყველა მოქალაქესთან, ეს მივიტანეთ, რას ვისმენთ ჩვენ ტელევიზიით, თქვენ ხართ შავები, ბნელები, გაუნათლებლები, უციგნურები, კუბოებს დაგათვლევინებთ, თუ ასე არის ამს თავწყალში ჩაგაყოფინებთ, მაგრამ რეალურად კონკრეტულ კითხვაზე, დიახ, აბსოლუტურად არ მიკვირს, როდესაც მშობელს აქვს კითხვა, ხო არ მოქმედებს ეს ვაქცინა თქვათ რეპროდუქციულ ფუნქციაზე, აბსოლუტურად ბუნებრივი კითხვა და ამ კითხვის გაჩენა არ ნიშნავს სიბნელეს.
დიახ, ჩვენ გვაქვს ეს კითხვა. ოღონდ ამაზე პასუხი უნდა გავცეთ. არგუმენტირებული და დამარწმუნებელი. მეც ვიფიქრე, სანამ ჩემი 16 წლის შვილი ავცერი და მივიღე გადაწყვეტილება მის მაგიერ, ხო? მაგრამ, როდესაც პასუხი არის, დარწმუნებული ვარ და ვაქცინაცია მე გაჩვენა, როგორც კი ჩვენ საზოგადოებას ვაძლევთ საშუალებას, რომ აიცრან, ისინი იცრიან. დიდი მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებ და ჯანმრთელობას უსურვებ ჩვენს მაყურებელს. ვახტანგ კალოიანი, გიორგი კამკამიძე, ვატო სურგულაძე, ქეთევან ჩადარაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობას მოგახსენებთ სტუმრობისთვის. რეკლამაზე გავდივართ და რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში.